გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ სანდრო და დღეს მე ვიღებ მოგესალმებით. Minecraft პომბოსთან. ხო და ამ ჩემ ვაჟს ავიღებ. შენი ნივთები ქვევით არ ვაიცოდე. და მე აი ჩაიცვი. მეგობარო. მოკლედ, წამოიგ რაღაცა საავადმყოფო ვიპოვე და წამო. მეგობარო, მე ამას ავიღებ. მე ესეც აიღე ხანჯალი. აი. ჯერ არ შევჭამ ამ ოქროს ეს. მოიცა, ჩემი სკინები სადაა მეგობარო? ჩემ მეგობარო, ჩემი ვაიმე, აქ ნახე რას ხედავ? გაიცი? ვიღაცა დაკარგული ბაშვია. წამო აბა, წამო, ხო. დამარჯობა მეგობარო. ჩემი ნივთები, ბიჭო, ჩემი ნივთები ჯერ არ მაცვია. კაი, დაიკიდე, არც გაქვს ნივთები შენ, მე მგონი. კაი, წამოდი. აუ, დავსველდებით, მაგრამ იქით საავადმყოფოს თუ ხედავ? კი. და მან ვერ ვხედავ. ვახ, დავსველდი რა, მიგონს, მაგრამ მცურავობა. დღეს უკვე ძალიან სიცხეა და რა კარგია ხო ხო, ზაფხულია ისედაც და. ხო და არ გაიგუდო. ვახ, რა კარგია ცურვა. მე აბა შევჭამ ოქროს ვაშლს, მაინც შია. უა, ოე, ნა, ოიმე სიცხე, ოიმე რამდენია? ხო, მაგისკენ წამოვიდეთ. აი, მეგობარო, აქ ძაფი არ გვინდა. არ დავიშალო. ვაიმე აქ რაღაც შესასვლელია. კაცი, სანამ არ ჩავალთ, მოდი აქეთ შევიდეთ. მაინც მეგობარო დავხადოთ. ვაიმე აქ კარებია. აქ არა. აბა ვაიმე ვიღაცის ძვლებია. ვაიმე ოქროს ვაშლი გინდა? მე მეგობარო, სადა ხარ ვერ გხედავ. აი, გარეთ ვარ. გარეთ? მომეცი რა. არ წამო, წამო. ერთი ვაიმე! ვაიმე! ეს რა არის? მე რა ვიცი? გახეთქე, აბა გახეთქე, მიდი. გავხეთქე, გახეთქე. ვაიმე, გასკდა. აგე რა აი, მეგობარო, მომეცი ოქროს ვაშლი. აი, ოღონდ თუ გინდა მოდი კიდევ მოვძებნოთ, აქ რაღაცები არის. მაგრამ გაწმინდე, იმიტომ რომ ბინძური იქნება. ვაიმე, ეს შევამტვრიოთ, გაჩენ აჯანხი მაქვს, შევამტვრიოთ. ოპ, ოპ, ოპ და ოპ და ის კარებიც არ გვჭირდება. ვაიმე. ვაიმე. სად ვარ ნახე? ო მტორბლი რაღაცების გამოძიება. აი, მეგობარო, წამო აბა მან ჩავიდეთ რაღაც შესასვლელი რო იყო. გაჩე, გაჩე. აგერ მეორე ეს ჩემი იქნება. მე რაღაც არა ვინი ვიპოვე, მე მინდა. ო, სანთლები. კაი, ესენი ჯერ გავლუთოთ კარგად. ვაიმე, აქაც კარებია. ვაიმე, აქ ვინ მოკლეს? სად მათ? ო, არ ჩაიხედო მაგ ყუთში. წამო აქეთ, ა? რომელ ყუთში? არა, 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 წამო აქეთ, წამო აქეთ. არა, ჯობდა ჩავიხედო. წამო. მაზე არა, მაგაზე არ ვიძახდი. აქ ჩამოდი თუ მხედავ. წამო. ხედავ. ვახ, ჩემ მეგობარო. ბიჭო, აგერ დასაჭერია ღილაკი. მე აგერ ზევით ვერ ხედავ? ე. ეს რა არის? ვახ, წამომყევი. ვაიმე ეს შენი ყოფილიყო. აგერ დასაჭერია რა. ვიცი. არის სადმე? აგერ ზევით. თუ რამე და გოლდის ვაშლი. ვაიმე. რა? პოვია მეგობარო. მაცა, მაცა. მეგობარო, კიდევ ერთი ბუშტი. ვახ, ვახ, თვალები. გაჩე, გაჩე, გაჩე. ვახ, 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 ვახ. გამივიდა, გამივიდა. ვაიმე რაღაცა. Finally came. ვახ! რაღაც დასაწერები მაქვს. გავიქცეთ. გაახი კარები. ის კლოუნია ვიღაც, იგი თუ ვიღაც. წადი, წადი, წადი. ვახ! ბოდიში. And you brought a friend. ო! გავედი. გაგიღე. კლოუნი დავინახე. იგა. ო, ჩავარდი. მაგრამ აღარ მაქვს ეგ. ბიჭო, იქ ვიღაც კლოუნი იყო ბუშტი, თუ დაინახე. კიდევ ერთი ოქროს ვაშლი. კაი, დაიტოვე შენი. ამოვედი. წამო, წამო გავიქცეთ. დამეროდე. წამო ნუ სვა. ეს ვინაა? ვიღაც კაცი იდგა შენთან. შავი. კლოუნი! სად ხარ მეგობარო? წინი არის და მანდ. წინ. კლოუნები. ხო. გავიქცეთ, გავიქცეთ, წყალში ჩამოვხტი. დროზე. სახლში, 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 დროზე, დროზე. გავიქცეთ. მეგობარო. ვაიმე, ვაიმე, ეს, ვაიმე, ჩვენ სახლთან დგას. ვაიმე, მეგობარო, მიდი ამათ. თოფები მაქვს მე სახლში და თოფები უნდა დავამზადოთ, მიხვდი? და უნდა ვესროლოთ, გაიგე? გაიგე ჟელებო? კი. მე ვებრძოლები სანამდე. არა, ბიჭო, შემოდი. მოდადის ერთი ნამდვილი. შემოდი, მოკვდები. კაჩე, ვანგრე. აგერ დავდი, ამოდი. შემო. კარებზე უნდა ავკეტო, შემო, მალე. დაკეტე კარი. დაკეტე კარი. დაკეტე, გაიწიე. ოხ. გაიწიე. ბიჭო, გაიწიე. ოხ, მეგობრებო, ეს იყო კლოუნის პირველი ეპიზოდი. თუ გინდათ მეორე ეპიზოდი დაალაიქეთ და გამოიწერეთ ხელი გააქტიურეთ ზარის თქვენთან იყო პომბო დასანდროშელე დაბა კარგად.